მიღებული არის სულ 1704 როთებერვალს მივიღეთ. ამჟამად არის გაცემული 130 ბარათი დღევანდელი გომარეობით. აქტივობა თანდათან მატულობს. ახლა მოსახლეობა მეხლა გაიგო, ჯერ ინფორმაცია არ არის გასული კარგად ბოლომდე და ველოდებით მომოვაკვირდა უკვე დიდ აქტივობას. ხალხი არის კმაყოფილი, ძალიან გაუხარდათ, წელს არ ელოდებოდნენ, ვინაიდან ეს პროექტი დამთავრდა შარშან, სამწლიანი პროექტი იყო და ძალიან ბევრმა ისარგებლა და ძალიან კმაყოფილი არის ხალხი, ძალიან გაუხარდათ, თუ წელსაც გაგრძელდა და წელსაც წინაწელთან შედარებით შეცვლილია თუ პირობები იგივე? არა, პირობები არის იგივე. ოღონდ გაზრდილი არის რაოდენობა ბენეფიციართა, მოსახლეობის რაოდენობა ბევრი იყო გამორჩენილი და ის გამორჩენილები, ვინც იყო მაგალითად და ვინც თავის დროზე რეგისტრაცია ვერ გაიარა, ხდება ახლა რეგისტრაციის გავლა, იგზავნება ისევ სოფლის მეურნეობის სამინისტროში და მოდის იგიდან ბარათები და წელს დაემატა უკვე. ამ სიის დაზუსტებაზე თქვენ სამსახურმა იმუშავა? კი, მოდიან, აქ რეგისტრაციას გადიან ჩვენთან. ჩვენ გადავწერთ მე სიებს სოფლის მეურნეობის სამართლის საინფორმაციო სამსახურს, რომელიც შესაბამისად აგზავნის ისეთ. აქამდე იყო მხოლოდ გაზაფხულზე, გაზაფხულის სასოფლო სამეურნეო სამუშაოები, ახლა არის 1 დეკემბრამდე. გახანგრძლივებული ვარ და შეუძლიათ ბენეფიციარმა 1 დეკემბრამდე დაამუშავოს თავისი ყოველი მიწის ნაკვეთი აი ამ ბარათებით. ერთი ბარათი არის 180 ლარის ღირებულების ჰექტარზე, 1 ჰექტარზე. და შესაბამისად შეუძლიათ 1 დეკემბრამდე ისარგებლო მან თალიანთი მოსახლეობის ბარათი. ა შესაძლებლობა არა მაქვს, იმიტომ რომ მეუღლე არ მყავ, მარტო მე ვარ და არა ფრი შესაძლებლობა ნამდვილ. აი ახლა მოსავალი რომ მოვა, არ ვიცი ახლა მაშინ ალბათ ჩემით აიღებ მოსავალი. მოგივიდა წინაწელს რამე თუ არისო კარგი მოსავალი? შაშან წინ იყო მოსავალი. მაგრამ შაშან ვეღარ დავთესე, ვერ შევძელი და წელს ისევ დავთესე. რა ვიცი ახლა წელს მოვა თუ არა მერტმაიც. დრო ვერ არ გამოვიყენებ, აბა დათესილი მაქვს თუ რა ვიცი, მოსავალი მომივიდა, რა თქმა უნდა ძალიან სასარგებლო იქნება. გეყოფათ ეს დახმარება, რასაც გაძლევენ? არა მყოფნია, მაგრამ ვიმყოფინებ, აბა რა ვქნი. რა გითხარ? 1 ჰექტარი და 25 მიასეთი. რა გითესიათ რა მოკა? ხორბალი. აი ეს სამახსოვრე აიგეთ თუ რა არის? ეს ფაშ გაიცნო.